ماي زي لاستيكي لو مخون ده او تشي شن مومش في ده ها زي لاستيكي ده شو قال جيمس بيستاون هورا دوزينا ეს ესე თუ მოკონდეს ეს ესე ცუკა ის კი შეტები აქ მაგრამ უკანო არ დაზე გეუნები ა პესტანა კი არა რეზინები აქვს კი რეზინი ა ვიცი ვიცი ელასტიკა უძახიან მაგრამ არის ისაც რა გამჟება მოგა დაბი აი მე თვითონ არ მომწონს ეს ხა ცხარი ყავთ Алия. Патгани. Патгани. Исаю. Ома, гали. Чилир педе коня, вы жаваз, а? Изруари, когда мы фалием, мы сидим, сидим, до гига нас уста. О, гаус. О, гаус, да, хлой. Эс уста си комала сайру ака, исети аки маски. ეს არ მომწონს. აი ესე რა უნდა გადაჭრა ხა ეს რა. ძალიან, აი ეს არ გამინ ხერხი გაიმის. ალბათ.